გრინვეიმ რუსთავის გზატკეცილზე მეთორმეტე ფილიალი გახსნა და ჯამურად ქვეყნის მასშტაბით კომპანია ახლა 31 ობიექტით არის წარმოდგენილი. 2019 წლიდან ამდრომდე გრინვეის ტექინსპექტირების ცენტრებში სულ 1.400.000 მანქანაა გატარებული და ტექინსპექტირება 1.070.000-ზე მეტ ავტომობილს აქვს გავლილი. როგორი არის კომპანიის გეოგრაფიული დაფარვა და რა გეგმები აქვთ მომსახურების გაუმჯობესების მიზნით? დეტალები შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. კომპანია გრინვეიმ ტექინსპექტირების ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით თბილისში რიგით მეთორმეტე ფილიალი გახსნა. ახალი მომსახურების ცენტრი რუსთავის გზატკეცილზე, მაკდონალდსისა და სოკარის ტერიტორიაზე მდებარეობს და მომხმარებელს გამართულ და სწრაფ მომსახურებას თავაზობს. ფილიალი გათვლილია როგორც თბილისის, ასევე ქვემო ქართლის მაგისტრალზე მოძრავი ავტომფლობელებისთვის. ჩვენ ვიმყოფებით გრინვეის ახალ სერვის ცენტრში, ეს არის რიგით 31 სერვის ცენტრი. თბილისში ჩვენ უკვე წარმოდგენილი ვართ 12 სერვის ცენტრის სახით და ნამდვილად შეგვიძლია ვთქვა, რომ გრინვეი ყველგან არის. ჩვენ ვზრუნოთ ჩვენ მომხმარებლებზე და მათ კმაყოფილებაზე და ხელმისაწვდომობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ამ ურთიერთობაში. სწორედ ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ვიყოთ პრაქტიკულად ყველგან ფრონტალურ ნაწილში, იმისათვის რომ კიდევ უფრო მარტივი იყოს და უმარტივესი, მე ვიტყოდი, ჩვენი მომხმარებლებისთვის ტექინსპექტირების გავლა. ახალი სერვის ცენტრი მდებარეობს რუსთავის გზატკეცილზე, აქ ერთგვარი ჰაბია წარმოდგენილი, მაკდონალდსი, სოკარის ბენზინგასამართლებელი და გრინვეის სერვის ცენტრი. კომპანია ქვეყნის მასშტაბით 31 ობიექტით არის წარმოდგენილი და ბაზრის 35%-ს ფლობს. 2019 წლიდან დღემდე გრინვეიში ინსპექტირება 1.400.000 მანქანამ გაიარა, მათგან უნიკალური ტექინსპექტირება კი 1.070.000-ზე მეტი იყო. კომპანიაში აცხადებენ, რომ გასულ წელს ტექინსპექტირებაზე მიყვანილი ავტომობილების რაოდენობა 2019 წლიან მაჩვენებელს დაუბრუნდა. აღსანიშნავია, რომ ახალი ფილიალის გახსნასთან დაკავშირებით გრინვეი ყველა მისულ კლიენტს საწვავის ფასდაკლებისა და რეცხვის ვაუჩერს გადასცემს. ეს ობიექტი, რომელიც გაიხსნა რუსთავის გზატკეცილზე, არის მოსახერხებელი ჩემთვის, იმიტომ რომ არის სამსახურთან ძალიან ახლოს, არის საცხოვრებელთან ძალიან ახლოს და გამიმართლა, ესე რომ ვთქვათ, შესაბამისად მოვიყვანე მანქანა აღნიშნულ ობიექტზე და წარმატებითაც გავიარე. გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით ახალი ფილიალების გახსნასთან ერთად კომპანია მიმდინარე წელს ტრეინინგ ცენტრის შექმნას გეგმავს, რომლის ბაზაზე დასაქმებული ინსპექტორები კვალიფიკაციას აიმაღლებენ. ამჟამად კომპანიაში 300-მდე ადამიანია დასაქმებული. ჩვენ აქტიურად ვიქნებით ჩართული თანამშრომელთა მომზადებისა და მათი კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით. მათ შორის აუდიტის სამსახურის დასკვნაშიც იყო მსჯელობა, რომ თანამშრომელთა კვალიფიკაცია საჭიროებდა ამაღლებას, ინსპექტორების კვალიფიკაცია და ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ დიდ რესურსს ჩავდებთ ჩვენი თანამშრომლების მომზადებისთვის, რათა ჩვენ მომხმარებლებს კიდევ უფრო მაღალი დონის სერვისი შევთავაზოთ. გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის ზრდის მიზნით გრინვეი განაგრძობს განვითარებას და ახალი ფილიალების გახსნას თბილისსა და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში.